Nobelis პრემიის შესახებ ყველა ადამიანს რაღაც მაინც სმენია. Nobelis პრემია გადაეცემა მას, ვისაც გასული წლის მანძილზე განსაკუთრებული წვლილი შეაქვს მეცნიერების, ლიტერატურის ან მშვიდობის საქმეში. Საინტერესოა, ვინ იყო ის, ვინც ეს ჯილდო დაარსა, მომავალი მეცნიერების, წერილების, გამოჩენილი ადამიანების ღვა წლის დასაფასებლად. პრემიის დაარსება ალფრედ ნობელმა 1888 წელს გადაწყვიტა, როდესაც გაზეთში მისი უფროსი ძმის მაგივრად თავისი ნეკროლოგი აღმოაჩინა. ნეკროლოგი სათაურით სიკვდილის ვაჭარი მკვდარია, ხალხს აცნობებდა, რომ დინამიტის მეფე გარდაცვლილი იყო. გაოგნებულმა ნობელმა, რომლისთვისაც საქებარი სიტყვა არავის გაემეტებინა, გადაწყვიტა გაეკეთებინა ისეთი რამ, რითაც კაცობრიობის თვალში კარგი თუ არა უკეთესი მაინც გამოჩენილიყო. ამ დროს გაუჩნდა პრემიის დაარსების იდეა. ალფრედ ნობელი 1893 წლის 21 ოქტომბერს სტოკჰოლმში დაიბადა. მას ძალიან სუსტი ჯანმრთელობა ჰქონდა და თითქმის არავის სჯეროდა, რომ ზრდასრულ ასაკს მიაღწევდა. მაგრამ ნობელი გადარჩა, სიცოცხლე გააგრძელა და თავისი დროის ერთ-ერთ უმდიდრეს ადამიანად იქცა. მამამისი იმანუელ ნობელი გამომგონებელი იყო. შვედეთში რამდენიმე საქმიანი კრახის შემდეგ საცხოვრებლად პეტერბურგში გადავიდა და იქ წარმატებას მიაღწია. 1842 წელს ოჯახით თან წაიყვანა და პეტერბურგში დასახლდნენ. 1840 წელს მამამ 17 წლის ალფრედი ამერიკასა და ევროპაში მოწინავე ტექნოლოგიების შესასწავლად გაგზავნა. ახალგაზრდა მიმოგზაურა შტატებში, გერმანიასა და იტალიაში, ხოლო პარიზში ერთი წლის განმავლობაში მუშაობდა ლაბორატორიაში, სადაც შეიტყო ნიტროგლიცერინის შესახებ, რომლის საკუთარი მიზნებისთვის გამოყენება მისი სიმდიდრის მთავარი წყარო გახდა. ყირიმის ომის შემდეგ გაკოტრებული მამამისი ისევ შვედეთში დაბრუნდა. მას ალფრედი და მისი უმცროსი ძმა ემილი გაჰყვა. შვედეთში დაბრუნებულ ალფრედ ნობელს გამზადებული გეგმა ჰქონდა. მას სურდა ნიტროგლიცერინისა და დენთის შენაერთით ახალი ასაფეთქებელი საშუალება მიეღო. ოჯახმა სტოკჰოლმის მახლობლად სახლი იქირავა, სადაც ალფრედმა ლაბორატორია მოაწყო და ცდებს შეუდგა. მან წინასწარ დააპატენტა თავისი გამოგონება და ექსპერიმენტებისთვის ფრანგული ბანკიდან დიდი თანხა ისესხა. ექსპერიმენტები ძალიან სახიფათო იყო. რამდენიმე წარუმატებელ შემთხვევას მსხვერპლის გარეშე არ ჩაუვლია. ერთ-ერთი მსხვერპლი მისი ოჯახის წევრი აღმოჩნდა. 1864 წელს ნობელის სახელოსნოში 100 კილოგრამი ნიტროგლიცერინი აფეთქდა. დაიღუპა ალფრედის უმცროსი ძმა ემილი და ლაბორატორიის სამი თანამშრომელი. ნიტროგლიცერინის მოთვინიერების პროცესში ბევრი უბედური შემთხვევა მოხდა. ნორვეგიაში, ავსტრალიაში და კალიფორნიაში მომხდარმა აფეთქებებმა მრავალი ადამიანი იმსხვერპლა. ხანგრძლივი მცდელობების შემდეგ გამომგონებელმა მაინც მიიღო ნიტროგლიცერინისა და დენთის ყველაზე უსაფრთხო ნაზავი. მის მიერ დაპატენტებული ასაფეთქებელი საშუალება სხვადასხვა ქვეყანაში მზადდებოდა და ნობელისათვის დიდ ძალი თანხა მოჰქონდა. დინამიტმა ნობელი თავისი დროის ერთ-ერთ ყველაზე შეძლებულ კაცად აქცია. შვედი გამომგონებელი ხშირად იცვლიდა საცხოვრებელ ადგილს. ნობელი ევროპის რამდენიმე ქვეყანაში ფლობდა ულამაზეს სახლებს, სადაც მონაცვლეობით ცხოვრობდა. მის ყველა სახლს ჰქონდა საჯინიბო გამომგონებლის საყვარელი ცხენებისათვის. რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, ნობელი მიიჩნევდა, რომ მისი გამოგონება მსოფლიოს მშვიდობას უფრო მოუტანდა, ვიდრე უბედურებას. მას სჯეროდა, რომ რაც უფრო დახვეწილი იარაღ შექმნიდა კაცობრიობა, მით უფრო შეიკავებდა თავს ახალი ომების დაწყებისგან. იარაღის გაუმჯობესებამ კაცობრიობას თავიდან ვერ აცილა პირველი და მეორე მსოფლიო ომები, მხოლოდ მას შემდეგ, რაც შეიქმნა მასობრივი განადგურების იარაღები, ატომური და წყალბადის ბომბები, ადამიანმა იხილა მისი გამოყენების შედეგები და ამის მერე დააფრთხო ომმა. ალბათ მსგავსი იარაღის შექმნაზე საუბრობდა ალფრედ ნობელიც. ნობელის საქმიანობის მიუხედავად, იგი მაინც პაციფისტად ხასიათდება. ის თანხებით ეხმარებოდა ავსტრიულ მშვიდობის ფონდს, თუმცა მაინც სჯეროდა, რომ ომის შემაკავებელი ძლიერი იარაღი იქნებოდა. ნობელი არასოდეს დაოჯახებულა, თუმცა მისი ბიოგრაფები აღნიშნავენ, რომ მას სულ მცირე სამი სიყვარული ჰყავდა. 1906 წელს ბერტა ფონ ზუტნერი, ნობელის ერთ-ერთი სიყვარული, მშვიდობის დარგში ნობელის პრემიის ლაურეატი გახდა. საკუთარი ცხოვრების უკანასკნელი 5 წელი იტალიაში გაატარა. საფრანგეთის ღალატში ბრალდებულს 1891 წელს იტალიის ქალაქ სან რემოში გადასახლება მოუწია.
1896 წლის 10 დეკემბერს მან ინსულტი გადაიტანა და გარდაიცვალა. ის დაკრძალულია სტოკჰოლმში. თავისი ქონების უმეტესი ნაწილი დაუტოვა ოჯახის წევრებს ნობელის პრემიის დაფინანსების მიზნით.